ეთერშია კურიერი 12 საათზე ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გაგაცნობთ. ამ წუთებში პარლამენტში ყოფილი ხელისუფლების საქმიანობის შემსწავლელი დროებითი საგამოძიებო კომისიის მეოთხე სხდომა მიმდინარეობს. კომისიის წევრები განიხილავენ ნავთობ კომპანია მაგნატის ჩამორთმევის საქმეს. დროებით კომისიას ჩვენებას აძლევს დაზარალებული ბიზნესმენი ჯემალ ლეონიძე. მისი განცხადებით ბიზნესი იძულებით ჩამოართვეს და ამაში TBC ბანკი და მისი მფლობელები, მათ შორის მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე მონაწილეობდნენ. ლეონიძემ დაასახელა ყოფილი თავდაცვის მინისტრის დავით კეზერაშვილის გვარიც. ხაზარაძე და ჯაფარიძე კომისიის სხდომაზე დაბარებულები იყვნენ, თუმცა არ მივიდნენ და პროცესს ფარსი უწოდეს. მართლ გუნდში ოპონენტებს კიდევ ერთხელ შეახსენეს, რომ უარი საგამოძიებო კომისიასთან თანამშრომლობაზე სისხლის სამართლის დანაშაულია. პარლამენტს და ლელა ჯავახიშვილს ჩართვათ ახლა პირდაპირ ეთერში. ლელა, დეტალებს ველოდებით ჩემგან. როგორ აღმოჩნდა მაგნატის ქონება კეზერაშვილთან დაკავშირებული კომპანიის კუთვნილებაში, დაზარალებულმა ბიზნესმენმა ჯემალ ლეონიძემ მოვლენები ქრონოლოგიურად გაიხსენა და აღწერა სქემა, რომელშიც მთავარი ფიგურანტი TBC ბანკი იყო. გაიხსენა, რომ კომპანიიდან მისი ჩამოშორების მიზნით მის წინააღმდეგ მიზანმიმართული ქმედებები დაიწყო 2008 წლიდან და ამ კამპანიაში მისივე თქმით პროკურატურასთან ერთად საგადასახადო უწყებები და კომერციული ბანკებიც მონაწილეობდნენ. ისაუბრა შეხვედრებზე, რომელსაც ბადრი ჯაფარიძე და მამუკა ხაზარაძე ესწრებოდნენ, სადაც ისინი კომპანიისგან ითხოვდნენ ცესხის ნაწილობრივ დაბრუნებას. ამის შემდეგ უკვე მათი მხრიდან იყო შეთავაზება კომპანიის წილში შესვლასთან დაკავშირებით. ამ მიმართულებით გარკვეული ბიზნეს შეთანხმება შედგა, რის შემდეგაც ლეონიძე თაღლითობის ბრალდებით დააკავეს. სწორედ საპატიმროში მისი ყოფნის პერიოდში გადავიდა მაგნატი კეზერაშვილის სან-პეტროლეუმ ჯორჯიას მფლობელობაში. ბანკმა TBC-მ მაშინდელმა მენეჯმენტმა მოითხოვა ჩემი კომპანიისგან თანხების დაფარვა. მაშინ ჩემ კომპანიაში აღმასრულებელი დირექტორად იყო განსხვავებული ნოდარ ხადური. წლის ბოლომდე 2-3 დღე იყო, მეგონი 27-28-ში ჩავფარეთ ეს სესხი და სადაც 30-ისთვის დაგვიბარეს. ნოდარმა მითხრა ჯაფარიძისგან რეკავსო წარმომადგენელი და გთხოვენ შეხვედრას. რა ხდება ნოდარ? კომპანიაში აქციების წილის ყიდვა უნდათ. საკვირველი რა კაცი, რომელმაც წელი გამოგისვა, მოქსპო, გაგანადგურა, ფული წაგართვა, საბრუნავი კი თავისი იყო, მაგრამ იმას ვალდებულებები მოყვებოდა ჩემგანაც და მათ ხრიდანაც ხომ კაცო, ესე ხომ არ იყო არა? და თანხა იყო საბრუნავ თანხაზე ლაპარაკი დაახლოებით $3 მილიონი ფარგლებში. ხო და მივედით, შევხვდით ჯაფარიძე იყო ეს სხვებიც. ხო და ეხლა ჩვენ გადავწყვიტეთ თქვენი კომპანიაში წილის ყიდვა. ფერები მოგცონს თქვენიო რა, ახლა სხვებიც არიან, მაგრამ თქვენი გვინდა ვიყიდოთო რა და მეთქი აი გინდა იყიდოთ, დავიწყეთ 2000 ფერები ლურჯი ფერი და თეთრი ქონა, როგორც მაგათ ბანკს აქვს ბრენდს ისეთი. ხო და სხვა არგუმენტი ვერ მოიტანეს, რატო არ უნდათ სხვა კალონკების ყიდვა რა. 25%-ის ყიდვა უნდათ რა, რომ დავთვალეთ ქონებები $30 მილიონამდე ადიოდა ჩემი კომპანიის მაგნატის პროფილური ქონებები. გავაფორმეთ ეს ხელშეკრულება. ხელსაწერს ჩემ მხრიდან ხონებული ნოდარი, მე და იმ მხრიდან ვახტანგ ბუცხრიკიძე, გენერალური დირექტორი მაშინაცაც დღესაც. ეს დოკუმენტად დევს დღესაც. აქ მე ერთი გამოჩნდა აქ მარტო ხაზარაძე და ჯაფარიძე და ბუცხრიკიძე TBC ბანკის იმ სახელით ხდება ეს ყველაფერი. თხოვნა იყო რომ გავაკეთოთ ახალი კომპანია, სააქციო საზოგადოება, სადაც ეს ქონებები გადავა, $29,600,000-იანი შეთანხმება ხაღალზე ავსახოთო $11 მილიონ. მეთქი. ახლა მივყვები მეთქი გეუბნებით ყველაფერზე. რატომ წარმომადგენელი გიორგი ქვია, მეგონი ასლანიკაშვილი, ესე თქვენსო შემება ჯაფარიძე იყო. უშუალოდ მეტწილად მოქმედებდა ბადრი ჯაფარიძე, მამუკა სულ ერთხელ თუ ორჯერ მყავს ნანახი. აი ამ ქონების გადაცემაზე რომ მოვაწერე მე ხელი ნოტარიუსში, იმ დღეს დამაკავეს.
კომისიის ხდომაზე დაზარალებულ ბიზნესმენს დაუსვეს შეკითხვებით, რა დროსაც მან განაცხადა, რომ მთელი სახელმწიფო ბერკეტი იყო ჩართული იმაში, რომ მაგნატი გადასულიყო დავით კეზერაშვილის მფლობელობაში. მისივე თქმით, თავდაცვის მინისტრს სურვილი ჰქონდა ჯერ კიდევ 2008 წლის ომამდე და დაკვეთა მან უშუალოდ მისცა TBC ბანკის ხელმძღვანელობას. თქვენ ბრძანეთ, რომ ვინმე ზალ სამხარაძის მეშვეობით შემოთვალეს და შეხვედრა სულ თავიდან, სანამ ეს უბედურებები, ასე ვთქვათ, თავის მასშტაბს შეიძენდა, შემოთვალეს, რომ შეხვედრა საჭიროა იმ კომპანიებს, ვინც ნავთობის ბიზნესში იყო იმ დროს ჩართული და ლუკოილში შედგა შეხვედრა. კი, ლუკოილის ოფისში ბატონ ზაზა ქათამაძის თანდასწრებით. და ვინ შემოთვალა, რომ ლეონიძე გაჩერდესო, ვისი შემონათვალი იყო და თუ უნდა გაანაწილოს ბიზნეს საწვავიო და ჩვენ შემოვიტანთ ამ საწვავსო, ხო სწორად გავიგე. ეს არ იყო არც ბრძანება, არც დავალება. აი ისე რომ იტყვიან, უკეთესი იქნებაო, რომ დავით კეზერაშვილის მხრიდან იყო ეს შეტყობინა. და თქვენ ბატონ ზალ სამხარაძესთან დაიცავით ის ქცევა, რაც ბიზნეს და მორალს შეეფერება და უარი უთხარით თავდაცვის მინისტრს კეზერაშვილს, რომელიც 2006 წლიდან უკვე თავდაცვის მინისტრია და გეუბნებათ, რომ ჩვენი საწვავი ბენზინები გაყიდე და არ გექნება პრობლემა. რამდენად იყო თავდაცვის მინისტრი თქვენი აზრით უფლებამოსილი, რომ ბიზნესმენისთვის ამგვარი შემონათვალი გაეკეთებინა? რამდენად იყო კანონში ჩამჯდარი, ეხლა ეს ჩემი გადასაწყვეტია. მაგრამ უფლება რომ მქონდა ბენზინებს ანაწილებდა, ეს ქვეყანა მიცოდა და მარტო მე არ გეუბნებით ამას. ამჟამად რა საქმიანობთ და ის თქვენი 52 სადგური და 4 ნავთო ბაზა. ვის საკუთრებაშია დღეს და რა საქმიანობთ დღეს? 52 ავტოგასამართი და ნავთო ბაზები დღეს არის კომპანია სან პეტროლიუმ ჯორჯიას საკუთრებაში, რომლის მეპატრონე მე არ ვიცი კიდევ თუ გადააფორმა, არა იყო კეზერაშვილი. ერთხელ მოახერხა და მე მგონი მოსკოველმა ბიზნესმენმა, გვარი აღარ მახსოვს, იყიდა 50%. მანქანებს აწერია გალფი, იქავარ მე მიმდებარედ პატარა ის დამჩა რაღაცა ქოხი და ისენი და დღე-დაღამე უყურებ ამ უბედურებას. ჩემო ბატონებო, რა ხდება ჩემი აი ოფლით დაარსებულ ჩემი აშენებულია. ეს მოხდა წინასწარ განზრახულად. მე გითხარით რომ 2008 წლის ომამდე სურვილი ქონდა კეზერაშვილს ჩემი კომპანიაში ამ ქმედებების განხორციელებისა. დაკვეთა იყო სპეციალური კეზერაშვილისა TBC ბანკის მესვეურების მიმართ. დაში ჩარეული იყო ადეიშვილიდან დაწყებული სულ ყველა აბსოლუტურად, იმიტომ რომ იმ ქმედებებს, რომლებიც მაშინ განხორციელდა ჩემი და ჩემი ოჯახის ქონებების წინააღმდეგ, მარტო კეზერაშვილი და მარტო ხაზარაძე ვერ მოაგვარებდნენ. მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე კომისიის ხდომაზე არ გამოცხადდნენ, ისინი ამ პროცესს ფარსს უწოდებენ. შესაბამისი განცხადება გაავრცელა ლელოს ლიდერმა სოციალურ ქსელში, მოგვიანებით კი მისი პარტიის წევრებმაც გააკეთეს. ამ საკითხთან დაკავშირებით განცხადებები მართველი გუნდი კი ოპონენტებს ახსენებს, რომ საგამოძიებო კომისიასთან თანამშრომლობაზე უარი სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას ითვალისწინებს და ამ საკითხით სავარაუდოდ შესაბამისი უწყებებიც დაინტერესდებიან. ეს არის პოლიტიკური, პროპაგანდისტული პროცესი, რომელშიც რა თქმა უნდა მონაწილეობას არ მიიღებს მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე. ჩვენი მიზანია, რომ მთავარი აქცენტი გაკეთდეს ამ ქვეყანაში არსებულ სოციალურ პრობლემებზე, მთავარ პოლიტიკურ მოთხოვნებზე, ეს არის ახალი არჩევნები.
არსებობს სისხლის სამართლის კოდექსში 349 მუხლი, სადაც წერია, რომ საგამოძიებო კომისიის კანონიერი მოთხოვნის დაუმორჩილებლობა იწვევს სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას და ძალიან მარტივად აქვს ახლა საქმე. მე არ აღმოჩნდეს ისე, რომ თუ დაიწყებს ეს რა თქმა უნდა მათი გადასაწყვეტია, სამართალდამცავი ორგანოების გადასაწყვეტი იქნება, დაიწყება თუ არა მათ წინააღმდეგ სისხლის სამართლის წარმოება, მაგრამ თუ დაიწყება, მე არ დაიწყო საუბარი და ვაი და ვიში არატეხონ, რომ ჩვენს წინააღმდეგ პოლიტიკური დევნა ხორციელდებაო. არსებობს შავი თეთრზე დაწერილი კანონი, რომელიც უკვე წლებია მოქმედებს და ამ კანონს ეს ადამიანები მიზანმიმართულად არღვევენ. და ეს უკვე არაერთი შემთხვევა არის. წარსულში მაგალითად აქციების მონაწილეობის დროსაც ადამიანებს პირდაპირ ატრენინგებდნენ, პირდაპირ დავალებას აძლევდნენ, რომ კანონი უნდა დაერღვიათ სახალხოდ, ისევ და ისევ, რომ სამართალდამცავების რეპუტაცია ჩამონგრეულიყო, რასაც თავისი მიზანი აქვს, რომ სახელმწიფოებრიობა უნდა ჩამოეშალოს და არავის არც ხაზარაძეს და არც ჯაფარეჯას ამ ნომრიან აგენტებს და ჯაშუშებს ამ ქვეყნის ჩამონგრევას და ჩამოშლას რა თქმა უნდა არ დავანებებთ. მაგნატის დამფუძნებელმა კომისიის სხდომა უკვე დატოვა, მანამდე ისაუბრა იმაზეც, თუ რა პირობებში იმყოფებოდა სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში, სადაც მან 3 წელი და 6 თვე გაატარა, 2013 წელს კი პოლიტპატიმრის სტატუსით გათავისუფლდა. მადლობა პარლამენტიდან ლევო ჯავახიშვილი გვერდსებოდა. პარლამენტის თავმჯდომარე სოციალურ ქსელში ამერიკის გენერალური პროკურორის განცხადებას გამოეხმაურა, რომელმაც მოლოტოვის კოქტეილებით თავდასხმა დაგმო და თქვა, რომ მსგავსი იარაღის გამოყენება ვანდალიზმს ცდება და შიდა ტერორიზმად ხასიათდება. თუ კი მოლოტოვის კოქტეილის სროლა ტერორიზმია, თუ კი საქართველოში მოლოტოვის კოქტეილის რომანტიზების კამპანიას ევროკავშირის ბიუჯეტიდან დაფინანსებული NGO-ს სირცხული აწარმოებს, მაშინ რა გამოდის? რა ფინანსდება ევროკავშირის ფულით? წერს შალვა პაპუაშვილი. და გამოხმაურებები მოყვა პარლამენტის თავმჯდომარის ამ განცხადებას პოლიტიკურ შეფასებას ქეთი ზანთარაია გაგვაცნობს. ქეთი ეთერში ხარ. შალვა პაპუაშვილის ამ განცხადების შემდეგ ჩვენ მოვისმინეთ ხელისუფლების ოპონენტების პოზიცია. ითქვას, რომ ოპოზიციაში გარკვეულწილად დაბნეულობა გამოიწვია. ამ სტატუსმა, ვინაიდან მაგალითად ხელისუფლების ოპონენტების ვერ იხსენებდა, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში მიმდინარე აქციების დროს გამოყენებული იყო ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილები. ისინი ამბობენ, რომ მსგავსი რამ არ ახსოვთ. ნაწილი კი ამბობს, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ვისი მხრიდანაც არ უნდა იყოს ის მოლოტოვის კოქტეილების გამოყენება მიუღებელი და დაუშვებელი არის და ამიტომ ამბობენ, რომ საფუძვლიანი მტკიცებულებების პირობებში ყველა დამნაშავე დასჯილი უნდა იყოს. არ ვიცი, რომელი ევროპელი მაღალჩინოსნის ან დაბალჩინოსნის განცხადება გინახავთ, სადაც ისინი ემხრობიან მოლოტოვის კოქტეილის გამოყენებას და მე ევროპის მიმართ ბევრად უფრო მაღალი შტაბეშტილება და დამოკიდებულება მაქვს და მიმაჩნია, რომ ისინი საქართველოში აფინანსებენ მონასტრების აღდგენას, ნაკლებ ყურადღებას გამომახვილებთ, აქაც სახელი და გვარი უნდა თქვას და პროექტი უნდა თქვას, სადაც ასწავლიდნენ ადამიანებს მოლოტოვის კოქტეილის დამზადება. ნამდვილად მოლოტოვის კოქტეილის როლა არის კატეგორიულად მიუღებელი. ჩვენთვის ყოველთვის ასე იყო. თუ დანაშაულს აქვს ადგილი, იმისთვის არის სახელმწიფო, რომ დამნაშავე თავისი მყარი მტკიცებულებებით იჯდეს ციხეში. მოლოტოვის კოქტეილის როლა ყოველთვის იყო, დღესაც არის და ჩვენი გუნდისთვის ყოველთვის იქნება კატეგორიულად მიუღებელი. ამერიკის შეერთებული შტატების გენერალური პროკურორის განცხადებას სრულად იზიარებენ საპარლამენტო პოლიტიკურ ჯგუფებში. დღეს მოვისმინეთ ჩვენ სოზარ სუბარის შეფასება ამ თემასთან დაკავშირებით და ის ამბობს, რომ თავდასხმა პოლიციელებზე, ასევე სახელმწიფო დაწესებულებებზე ეს უნდა შეფასდეს როგორც შიდა ტერორიზმი. აბსოლუტურად ვეთანხმები, იმიტომ რომ თავდასხმა პოლიციელებზე, თავდასხმა სახელმწიფო დაწესებულებებზე, ცეცხლის წაკიდება ცოცხალი ადამიანებისთვის ეს შეუძლებელია სხვანაირად შეფასდეს თუ არა ტერორიზმი და ბუნებრივად ასეც უნდა მივიდგეთ ჩვენ. თუმცა ამის ფონზე კიდევ უფრო სამარცხვინოა საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის ქმედება, რომელმაც შეიწყალა ადამიანი ლაზარე გრიგორიადისი, რომელიც პოლიციელებს ცეცხლს უკიდებდა და ცოცხლად დაწვას ცდილობდა. და კიდევ უფრო სამარცხვინოა ევროკავშირის ის ორმაგი სტანდარტი, რომელიც აცხადებს, რომელიც აფინანსებდა კამპანიას, რომ მე ვარ ლაზარე გრიგორიადისი და ამით ერთგვარად ჰეროიზაციას ახდენდა მოლოტოვის კოქტეილის სროლას. მეორე კამპანიის მეორე ნაწილი იყო, რომ მე ვისროლე მოლოტოვის კოქტეილი. ეს არის უბრალოდ სამარცხვინო და ორმაგი სტანდარტი.
მართლ პარტიაში ამბობენ, რომ ნებისმიერი მხრიდან, ვინც არ უნდა იყოს ის, ექნება საქართველოს პარტნიორი სახელმწიფოები, ევროკავშირი თუ სხვა, მიუღებელი არის ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით ორმაგი სტანდარტით მოქმედება. მადლობა პოლიტიკური შეფასებებით ქეთი ზანთარაია საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში. პარლამენტის თავმჯდომარე სოციალურ ქსელში კიდევ ერთ განცხადებას ავრცელებს და წერს, რომ ეს პოსტი და მასზე დართული 3 ვიდეოც 3 სხვადასხვა პირის მიერ 3 სხვადასხვა დროს საქართველოს ხელისუფლების მიმართ გაჟღერებულ ერთ იდენტურ გზავნილს ეხება. შალვა პაპუაშვილი ხსენებს ომში ჩართვისკენ მოწოდებებს და გზავნილებს. აზიარებს მაკენის ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორის ინტერვიუს და წერს, რომ ეველინ ფარკასის მიერ 2022 წლის სექტემბერში რადიო თავისუფლებისთვის მიცემულ ინტერვიუში სრულადაა წარმოდგენილი ომის მხარდამჭერი ამერიკელი და ევროპელი ფორმალური და არაფორმალური მმართველების ისინიც და მზაკრული ხედვა, რომლის საფუძველზეც საქართველოს პოლიტიკური ვექტორების გასწორებისკენ მოუწოდებდნენ. ხომ დაუჯერებელია დღეს ამ გზავნილების მოსმენა. ჩვენს ოპონენტებს ხომ ასევე არ სჯეროდათ, როდესაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი და ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარე იდენტურ ამბებს ყვებოდნენ საქართველოს მთავრობაზე ზეწოლის შესახებ. საქმე იმაშია, რომ შინაარსი, რასაც ეველინ ფარკასისგან ვისმენთ, არ არის ერთი კონკრეტული ფიგურის პირადი მოსაზრება. ეს არის ის ერთობლივად შემოშავებული და გაზიარებული პოზიცია და სამოქმედო გეგმა, რომლისკენაც სხვადასხვა არხების გამოყენებით ერთ ხმაში მოგუწოდებდნენ. ჩვენი დაუძინებელი კეთილის მსურველები, წერს პარლამენტის თავმჯდომარე. შალვა პაპუაშვილის მთავარ გზავნილებს შოთა ფალავანდიშვილი უფრო დეტალურად გავგაცნობს. შოთა, ეთერში ხარ. შალვა პაპუაშვილმა საკუთარ სოციალურ ქსელში საკმაოდ ვრცელ ვიდეოსთან ერთად დეტალური ანალიზიც დაწერა 2022 წლის მოვლენებსა და პერიპეტიებზე, რომელიც უკრაინაში ომის დაწყებას თან მოჰყვა საქართველოს ხელისუფლების მისამართით. საუბარია მოთხოვნებზე, რომელიც არა მარტო მისი თქმით ფონდების ხელმძღვანელების მხრიდან ისმოდა, არამედ მაღალჩინოსნების მხრიდანაც არაერთი ვნახეთ 2022 წლიდან დღემდე. საუბარია უკრაინელ მაღალჩინოსნებზე, მოწოდებები, რომელიც პირდაპირ ისახავდა მიზნად პაპუაშვილის თქმით საქართველოს ომში ჩართვას და ქვეყანაში მეორე ფრონტის გახსნას. ამ ყველაფრის საილუსტრაციოდ კი ვიდეო რგოლი, რომელიც გამოაქვეყნა პარლამენტის სპიკერმა, მასში ერთ-ერთი მთავარი ფიგურა არის ეველინ ფარკასი, რომელიც ხელმძღვანელობს მაკეინის ინსტიტუტს და რომელიც რადიო თავისუფლების ქართულ ოფისთან ინტერვიუს დროს საუბრობს რუსეთის სისუსტეზე და იმაზე, რომ რუსეთს არ ექნება შესაძლებლობა მეორე ფრონტის შემთხვევაში ადეკვატური პასუხი გასცეს ამა თუ იმ გამოწვევას. პაპუაშვილის თქმით, მსგავსი შინაარსის გზავნილები სხვა ფონდების ხელმძღვანელებისგანაც გაჟღერდა. ამის მტკიცებულებად კი მას მოჰყავს პარტიის საპატიო თავმჯდომარისა და პრემიერ-მინისტრის განცხადებები, რომლებიც ამბობენ, რომ პირდაპირ მეორე ფრონტის მოთხოვნა იყო გარკვეული, ასე ვთქვათ, ფონდების წარმომადგენლების მხრიდან, რომელიც მათი თქმით საუბრობდნენ სრულიად ეგრეთ წოდებული deep state-ის სახელით. პაპუაშვილი კიდევ ერთხელ ამბობს, რომ 3 წლის განმავლობაში მსგავსი სახის გამოწვევები იყო სცენარის ნაწილი, რომელიც უკრაინასთან ერთად მოიცავდა საქართველოს და საქართველოში სიტუაციის სრულად დაძაბვას და ასე ვთქვათ, საომარი მოქმედებების გაჩაღებას. ქართულმა ოცნებამ კი ეს ყველაფერი ქვეყანას საფრთხის სახით არის და მათ შორის არის და უზარმაზარი ნგრევის საშიშროება და ეკონომიკური კოლაფსი. მაგრამ საქართველოს დღეს ნაკლები საფრთხის ქვეშაა რუსეთისგან, რუსეთის შემოჭრის, რუსეთის სამხედრო მოქმედების მხრივ, ვიდრე წარსულში იყო. ასე ფიქრობთ? დიახ, და რატომ? იმიტომ რომ ვლადიმერ პუტინი ვერ იგებს უკრაინაში. ამიტომაც, როცა ის ესტონეთს ემუქრება, რასაც გასულ კვირაში აკეთებდა, მე ვამბობ, არ მიაქციოთ ყურადღება. ის ამას ამბობს მხოლოდ დასავლეთის დასაშინებლად, რომ ჩვენ არ მივაწოდოთ უკრაინას გაზრდილი მხარდაჭერა. მას ახლა არ შეუძლია ახალი ფრონტის გახსნა. ის ვერ გაიმარჯვებს უკრაინაში. ასე დარწმუნებული ხართ? ვინაიდან არის ასეთი აღქმაც, რომ რუსეთს მაინც აქვს საკმარისი რესურსი, რომ პრობლემები გაზარდოს საქართველოში? მე რა? არ ვიცი. მაინც ვერ გაიმარჯვებს, მას შეუძლია, ვიცი, საგუშაგოებს წევს სამხრეთ ოსეთთან საზღვარზე. კი შეუძლია ეს ყოველდღე აკეთოს, მაგრამ ის ვერ გააკონტროლებს საქართველოს და საბოლოოდ დასავლეთი და საერთაშორისო საზოგადოება საქართველოს მხარეს არის და დავრჩებით საქართველოს მხარეს ზუსტად ისე, როგორც უკრაინაში ვართ უკრაინის მხარეს. მონაყოლიც გავიხსენო, თქვა, ყოფილი პრემიერ-მინისტრის ირაკლი გარიბაშვილის, როდესაც მასთან ერთი ქვეყნის მაღალი თანამდებობის პირი ასეთ ტიპის საუბარს აწარმოებდა. ირაკლი შეეკითხა, რომ კი, მაგრამ როგორ წარმოგიდგენიათ, ჩვენ რამდენი დღე შეგვიძლია რომ ვიომოთ?
რამდენ დღეს გაუძლებთ და 3-4 დღე ალბათ. მე 3-4 დღეს გულისთვის ვუყავთო. არა მე თქვენო 3 მილიონი ხართო და 60 დღეში ყველანს ვერ ამოხოცავენ. მე შეგიძლიათ პარტიზანულ მოძრაობით დღეში გახვიდეთ და ჩვენ მოგაცვით და გეხმარებით და იქიდან იომოთ. ნახეთ ორი ფონდი აკრძალა ტრამპმა. ერთ-ერთის მაღალჩინოსანი, ერთ-ერთი ხელმძღვანელი იყო, რომელიც მე შემხვდა. ორიდან ერთ-ერთი. აქ მე კონკრეტიკაში აღარ შევალ, მაგრამ ორიდან ერთ-ერთი ფონდის ხელმძღვანელი იყო, რომელიც მე პირადად მესაუბრებოდა და როცა მიიღო უარი აი ამ მოთხოვნებზე ხო რაც უკავშირდებოდა ომს, როცა ომი დაიწყება, ველი თქვენგან ქმედებებს ამაზე იყო საუბარი და დაკონკრეტებულიც იყო ოკუპაციის შემდეგაც უნდა გაგვეგრძელებინა ბრძოლა 3.700.000 ხართ, ყოველას ვერ დაგხოცავენ, უნდა გახვიდეთ ტყეებში და დაიწყოთ პარტიზანული ომი. შალვა პაპუაშვილის სოციალურ ქსელში წერს იმასაც, რომ საფრთხეები საქართველოში მეორე ფრონტის გახსნასთან და მის სურვილთან დაკავშირებით ამ დრომდე არ განელებულა, მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ახალი მმართველი ადმინისტრაცია პრეზიდენტ ტრამპის ხელმძღვანელობით სრულიად სხვაგვარად უყურებს კონფლიქტს და მას სურს ომის მშვიდობის გზით დარეგულირება უკრაინაში, მაინც პაპუაშვილის აზრით ეგრეთ წოდებული deep state-ის გავლენები, მათ შორის ევროპის კონტინენტზე საკმაოდ მაღალი და ისინი ცდილობენ რომ საკუთარი გეოსტრატეგიული ინტერესები მათ შორის ასე ვთქვათ გაატარონ საქართველოშიც, თუმცა მმართველი გუნდის ერთ-ერთი ლიდერი წერს იმასაც, რომ 26 ოქტომბრის არჩევნებმა დაადასტურა ქართველი ხალხის ნება, რაც კიდევ ერთხელ მოწმობს იმას, რომ ქართული ოცნების პოლიტიკა უკრაინაში მიმდინარე პროცესების პარალელურად იყო სამართლიანი და მმართველი გუნდი მზადაა, რომ მშვიდობის პოლიტიკა ასე ვთქვათ ბოლომდე მიიყვანოს. ხომ დაუჯერებელია დღეს ამ გზავნილების მოსმენა. ჩვენს ოპონენტებს ხომ ასევე არ სჯეროდათ, როდესაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი და ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარე იდენტურ ამბებს ყვებოდნენ საქართველოს მთავრობაზე ზეწოლის შესახებ. საქმე იმაშია, რომ შინაარსი, რასაც ეველინ ფარკასისგან ვისმენთ, არ არის ერთი კონკრეტული ფიგურის პირადი მოსაზრებები. ეს არის ის ერთობლივად შემუშავებული და გაზიარებული პოზიცია და სამოქმედო გეგმა, რისკენაც სხვადასხვა არხების გამოყენებით ერთხმაში მოგვიწოდებდნენ ჩვენი დაუძინებელი კეთილის მსურველები. დახურულ შეხვედრებზე ყველა ეს გზავნილი გაცილებით პირდაპირ ღია და ცალსახა იყო. ამას ალაპარაკებდნენ დიპლომატებს და ამას გვეუბნებოდნენ ვიზიტად მოვლენილი ემისრები. ამას იმეორებდნენ გარედან მართული პარტიები და უცხო ინტერესების გამტარებელი NGO-ები. შესაძლებლობის ფანჯარა თუ საომარია უნდა ვიომოთ. დადექით ისტორიის სწორ მხარეს. ბომბების ცეცხლის ჯობს სირცხვილისგან წვას. მერე რა? დღეს როდესაც ჩვენ ვხედავთ ამერიკის ახალი ადმინისტრაციის ძალისხმევას უკრაინის ომის დასასრულებლად, ამავე დროს კი ვხედავთ უკრაინაში არსებულ სამხედრო ვითარებას, იმას თუ რა მოუტანა ქვეყანას სამწლიანმა ომმა, სრულიად ნათელია თუ როგორ გადარჩა საქართველო კარგად დაგეგმილ და პირდაპირ გაწერილ სცენარს, იმ როლს, რომელიც ჩვენს ხალხს ბირთვული დაპირისპირების ზღვარზე მყოფ კონფლიქტში უნდა შეესრულებინა. ომის მოსურნე ელიტის თამაში მსოფლიო პოლიტიკაში ჯერჯერობით დასრულებული არ არის. ჩვენ ვხედავთ იმ წინააღმდეგობას, რასაც უკრაინაში მშვიდობის დამყარების სურვილი იწვევს. ეს გლობალური პროცესია. საქართველოს ხელისუფლების უპირველესი საზრონავი კი საკუთარი სამშობლო და მისი ეროვნული ინტერესებია. სწორედ ამის მანდატი მოგცა ხალხმა 26 ოქტომბერს და ჩვენ ამ საქმეს აუცილებლად ბოლომდე მივიყვანთ. საქართველოს ომში ჩართვის მცდელობებთან დაკავშირებით მმართველი პარტიის ლიდერები დიდი ხანია აქტიურად საუბრობენ. ერთ-ერთი ბოლო განცხადება შალვა პაპუაშვილის პოსტამდე იყო პრემიერ-მინისტრით, სადაც ირაკლი კობახიძემ პირდაპირ თქვა, რომ ჯერ კიდევ 2022 წლის თებერვალში მას დონალდ ტრამპის მიერ აწუკვე დახურული ერთ-ერთი ფონდის ხელმძღვანელი შეხვდა და პირდაპირ ითხოვდა საქართველოს მხრიდან მეორე ფრონტის გახსნას. მადლობა შოთა ფალავანდიშვილი საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში. უსამართლო და დაუსაბუთებელი ასე აფასებენ ქართულ ოცნებაში ოფიციალური ბერლინის გადაწყვეტილებას. გერმანიამ ქართულ მაღალჩინოსნებს ქვეყანაში შესვლის შესახებ დამატებითი აკრძალვები დაუწესა. ამის შესახებ გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტრო სოციალურ პლატფორმა X-ზე წერს. დაახლოებით 3 თვეა ქართველი ხალხი ევროკავშირში მომავლის მხარდასაჭერად და საქართველოს ხელმძღვანელობის კურსის წინააღმდეგ საპროტესტო აქციებზე გამოდის. ისინი კვლავ დაშინების, დაკავებისა და ძალადობის საფრთხის წინაშე დგანან. გერმანიამ დღეს ქართულ მაღალჩინოსნებს, რომლებიც საპროტესტო აქციების ჩახშობაზე არიან პასუხისმგებლები, ქვეყანაში შესვლის შესახებ დამატებითი აკრძალვები დაუწესა წეს გერმანიის საგარეო წყება. სამწუხაროდ ადამიანები ერთსა და იმავე წრეზე ბრუნავენ და მათი სიარული ძალიან გავს ცხოველის, ერთი ცხოველი, კონკრეტული ცხოველის მიერ
ბრუნვას და სირბილს ერთსა და იმავე წრეზე. ადამიანები საუბრობენ სანქციებთან დაკავშირებით, სანქციებს აწესებენ, მაგრამ ერთ რამეს ვერ მიხვდნენ, რომ ამ სანქციებს, როდესაც აწესებენ, უნდა გქონდეს მას თავისი შედეგი და ამავდროულად უნდა იყოს დამაშინებელი ეფექტის მქონე და ვერ შეგვაშინებენ ამ სანქციებით, ვერ გვეტყვიან და ვერ დაგვავალდებულებენ იმას, რისი გაკეთებაც არის ქართული ხალხის ინტერესში. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მომდინარეობს ისევ და ისევ იმ ძალებისგან, რომელსაც ტრამპის ადმინისტრაცია Deep State-ს უწოდებს, ხოლო ჩვენ გლობალური ომის პარტიას. და როდესაც ჩვენი გუნდის ლიდერები საუბრობდნენ, რომ განსაკუთრებით გაძლიერდებოდა მომავალში ევროპიდან ზეწოლა Deep State-ისა საქართველოში და საქმეებში ჩარევის კუთხით, ამის მაგალითებს ვხედავთ ჩვენ ყოველფეხის ნაბიჯზე. ამის მაგალითები არის ბალტიელების მიერ მიღებული გადაწყვეტილებები, სკანდინაველების მიერ მიღებული გადაწყვეტილებები, ჩეხეთში მაგალითად ზუსტად ანალოგიურად მოხდა საკითხის განხილვა, ეხლაც შედეგი არის ერთი და იგივე, რომ არც არავის არ აინტერესებს ეხლა რა გადაწყვეტილებებს მიიღებენ, უბრალოდ ეს არის ყოვლად აღმაშფოთებელი ფაქტი, როდესაც ყველანაირი საფუძვლის გარეშე რაღაც საკითხებზე მსჯელობენ, აფათურებენ თქვენი ქვეყნის შიდა საქმეებში ხელებს და თავი დაანებონ ამ ქმედებებს, იმიტომ რომ ყოველთვის მიიღებენ ჩვენი ქართველი ხალხისგან ღირსეულ პასუხს. კორუფციის აღქმის მსოფლიო რეიტინგში საქართველოს ევროპის საუკეთესო 20-ში ოქსფორდის უნივერსიტეტის კეთილდღეობის კვლევის ცენტრმა გაეროს ქსელთან და საერთაშორისო კვლევით ორგანიზაცია გელაბთან პარტნიორობით მსოფლიო ბედნიერების ანგარიშის ფარგლებში კორუფციის აღქმების მსოფლიო რეიტინგი გამოაქვეყნა. მთავარი კითხვა იყო, რამდენად არის გავრცელებული კორუფცია ხელისუფლებაში და რამდენად არის გავრცელებული კორუფცია ბიზნესში. კორუფციისგან თავისუფლებით საქართველოს 50 საუკეთესო ქვეყანასა და ტერიტორიას შორის დასახელდა, სახელმწიფოებს შორის 51 ადგილზე გავიდა და ევროპის საუკეთესო 20-ში მე-16 პოზიციაზე მოხვდა. საქართველოს რეიტინგში უსწრებს ევროკავშირის კანდიდატ ყველა ქვეყანას, ევროკავშირის და ნატოს 19 სახელმწიფოს. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან შეხვედრის შესახებ პიტერ სიარტო სოციალურ ქსელში წერს. უნგრეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ამბობს, რომ საქართველოს ევროკავშირის მიერ გამოყენებული ორმაგი სტანდარტების ყველაზე თვალსაჩინო მაგალითია. სიარტოს აზრით, საქართველოს ყავს პატრიოტული, კონსერვატიული და მშვიდობის მოყვარე მთავრობა, რის გამოც ბრიუსელი მის ჩახშობას ცდილობს. უნგრეთის საგარეო საქმეთა მინისტრის თქმით, ამერიკის ახალი პრეზიდენტისა და მისი ადმინისტრაციის პოლიტიკამ ბრიუსელის პოლიტიკურ ელიტაში გაურკვევლობა შეიტანა. ისინი ბოლო ძალისხმევით ცდილობენ ევროპაში და მის მეზობელ რეგიონებში პატრიოტულ მთავრობებს რთული გამოწვევები შეუქმნან. უნგრეთის პირველი დიპლომატი წერს, რომ არაპირებს მათ ამის უფლება მისცეს და ერთობლივად გააგრძელებს ეროვნული ინტერესების დაცვას. ჩვენი მიზანია მშვიდობა, არ დაუშვათ უკანონო მიგრანტების შემოდინებას და დავიცავთ ჩვენი შვილების მომავალს, წერს უნგრეთის საგარეო საქმეთა მინისტრი Facebook-ზე. უნგრეთში მაკა ბოჭორიშვილის ვიზიტი გუშინ დასრულდა. რა თქმა უნდა იყო საუკეთესო შესაძლებლობა უნგრეთის ელჩებისადმი მიმართა და გვემსჯელა იმ მნიშვნელოვან საკითხებზე, რაც არის საქართველოსთვის საინტერესო საერთაშორისო დღის წესრიგში და მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, ჩვენ ვაფასებთ იმ პოზიციებს, რასაც უნგრეთი აფიქსირებს ევროკავშირის ფარგლებში, რაც მნიშვნელოვნად ეხმარება საქართველოს იმაში, რომ მოხდეს პრევენცია იმ არასამართლიანი მიდგომების, რომელსაც ძალიან ხშირად ბრიუსელი იყენებს საქართველოსთან მიმართებაში და კონკრეტული აქტორები. ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი 7 პირი დააკავა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. გამოძიების ინფორმაციით ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდის დავალებით წყალტუბოს რაიონში აგრარული ბაზარი გახსნეს, რის მერეც მეტი შემოსავლის მისაღებად გადაწყვეტეს კონკურენტი ბაზრიდან. თავიანთ ობიექტზე დასაქმებულები გადაიყვანათ, რომ მათ მუშაობა ვეღარ გაეგრძელებინათ. ბრალდებულებმა კანონიერი ქურდების სახელისა და კრიმინალური გავლენების გამოყენებით განზრახვა სისრულეში მოიყვანეს. ქუთაისში განთავსებულ ობიექტს კი 100,000-ობით ლარის ზარალი მიადგა. ოპერატიული ღონისძიებები ერთობლივად ჩაატარეს იმერეთის პოლიციისა და დასავლეთ საქართველოს საოლქო პროკურატურის თანამშრომლებმა. ნათია მღებრიშვილი მუშაობს თემაზე, ის კურიერს უერთდება. ნათია, რა ირკვევა ფარული ჩანაწერების მიხედვით, რომელიც პოლიციამ გაავრცელა? შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ფარული ჩანაწერებით ირკვევა, რომ საზღვარგარეთ მცხოვრებმა ეგრეთ წოდებულმა კანონიერმა ქურდმა მეტსახელად ვატიამ დაავალა მის თანამოაზრეს საქართველოში მცხოვრებ მეტსახელად კვატიას, რომ კონკურენტი ბაზრიდან დასაქმებულები გადმოეყვანათ მათ მიერ დაფუძნებულ ობიექტზე. იყო ასევე მუქარა და ეს განზრახვა უნდათ იმის გამო, რომ უფრო მეტი ფინანსური სარგებელი მიეღოთ. იმ შემთხვევაში თუ რომელიმე მოვაჭრე მათ წინააღმდეგობას გაუწევდა,
მან უარს იტყოდა ახალ ობიექტზე გადასვლაზე. ამ შემთხვევაში უკვე ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი პირები მათ ფიზიკურად უსწორდებოდნენ და დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები სამიზნეები იყვნენ, ასევე ის მოვაჭრეები, რომლებსაც მცირე ზომის დახლები ჰქონდათ და ყიდდნენ მწვანილს. თონზე იგი გადმევიფორმოთ მერე ჩვენ მივხედოთ კაცო ერთი აღგები და მოულაწუნებ ესა დაინახავს ვიდეო დაურეკე რა უცხარი ვიდეო შესახებზე გადაიფორმე იგი წილი ვიდეო სასტრაფოთაა გადმოსაფორმებელი აი დაურეკე მარტო დირექტორის ფუნქცია არ გექნება ახლა ვიდეო უგონდა და მოზნა ლაბალაკები გვახაროში მაგზემან ძალიან დიდი ნდობა გამოცხადებული შენთან მიმართება ვიცა ვაფშე მაქანა ვიც ვაჭო თვალის ვიდეო ში გაგვიზალიან და ნამეტანი და ახლა მაგას დასარეგია უკვე და უნდა დავალაბარაგოთ და თუ არა შენ დააფიქსირე მაი ვარზე ვინცა და მარტო მაგას მოუყაროთ მე თავი ამ ხალხის გარეშე და ჩავთხაროთ ტელეფონი პირში ხოდა მე მეწყვილ მე იმოქმედეო და დაუხესგავ თავი ოტო ყავდა ჩართულიო იგიო იგიო ყავდა ჩართულიო შენ ძმობას მიც ახრე და ან ჩამოხშობა ვენ მაგალითად შეიძლება ვიღაცა შემოგივარდეს საწყობში და დაჯგუფებები და დედი მოვკლავენო გას მოვკლავენ ამა დრო შეეტაკო კაროჩი ახლა ჩათვალე უნაიარო ბრორინებული იმით ჟილეტით ვიღაცამ რუარ დაგადოს ტყვია ბეჭებში ეს ფარული ჩანაწერები სამართალდამცველებმა მოსამართლის განჩინების საფუძველზე მოიპოვეს. გამოძიების ინფორმაციით დაკავებულია 7 პირი, ერთი პირი კი, რომელიც საზღვარგარეთ ცხოვრობს, კანონიერ ქურდზეა საუბარი, ის მიმდინარე სისხლის სამართლის საქმეში არის მხილებული. გამოძიება გრძელდება, დაკავებულებს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 15 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. მადლობა საქმის დეტალებით ნათია მღებრიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. არასდროს პოლიტიკური ნიშნით ადამიანი არ გაგვიშვია სამსახურიდან ამის შესახებ თბილისის მერმა ღამის კურიერის პირდაპირ ეთერში განაცხადა. მისი განმარტებით მერიაში რეორგანიზაციის პროცესი მიმდინარეობს. კახა კალოძის თქმით, ის დედაქალაქის მერის თანამდებობას 2017 წლიდან იკავებს და ვერავინ იტყვის, რომ თანამშრომლებს ის პირად ან პარტია ქართული ოცნების მხარდაჭერას სთხოვდა. თუმცა ცხადია აუცილებლად დასაგმობია. ჩვეულებრივი სპეკულაციებია, არანაირი კავშირი პოლიტიკასთან არ აქვს აღნიშნულ გადაწყვეტილებებს. თქვენ მე არ ვიცი გახსოვთ თუ არა, გავაკეთე განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ მერიაში დაგეგმილი მქონდა რეორგანიზაცია. ამის შემდეგ უკვე დაიწყო ხელმოწერების შეგროვება, ტექსტიც აბსოლუტურად გაუგებარი იყო. 200-ზე მეტმა ადამიანმა მოაწერა ხელი, ხო? მაშინ თუ პოლიტიკური ნიშნით მინდოდა გაშვება, მაშინ ყველას გაუშვებდი, ხო? არც მაგის პრობლემა იქნებოდა. მაგრამ არ გვაქვს ეს დამოკიდებულება და არ მაქვს ის დამოკიდებულება, რომ ადამიანი განსხვავებული მოსაზრებების გამო სამსახურიდან გაუშვა. 2017 წლიდან ვარ დედაქალაქის მერი. ვერავინ ვერ მოიყვანს ერთ მაგალითს მაინც, რომ მე რომელიმე თანამშრომელისთვის მეთხოვოს ან ჩემს მიმართ პირადი მხარდაჭერა, ან პარტია ქართული ოცნების მხარდაჭერა. 30-მდე თანამშრომელი გვყავს მერიის სხვადასხვა სტრუქტურებში. რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტში გამგეობების სიპები აიბები. რა თქმა უნდა, ყველა ქართული ოცნების მხარდამჭერი არ არის. ყველას აქვს განსხვავებული მოსაზრება სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით და ეს მათი უფლებაა. არასდროს პოლიტიკური ნიშნით ადამიანი არ გაგვიშვია სამსახურიდან. რიადში ამერიკის და რუსეთის დელეგაციებმა 12 საათიანი შეხვედრა დაასრულეს. მხარეებმა უკრაინაში ომის დასრულების პირობები განიხილეს. დღეს ერთობლივი განცხადება გამოქვეყნდება. საუდის არაბეთში რჩება უკრაინის დელეგაცია, მედიცინობით უკრაინელები ამერიკელ კოლეგებს შეხვდებიან. პროცესის შესახებ ისაუბრა სახელმწიფო დეპარტამენტის პრეს-სპიკერმა. კემი ბრიუსის თქმით, მხარეები ცეცხლის შეწყვეტასთან ასე ახლოს არასდროს ყოფილან.
რუსეთსა და უკრაინას შორის არსებული უთანხმოების შინაარსის განხილვა მხოლოდ ცეცხლის სრული შეწყვეტის შემდეგ იქნება შესაძლებელი. ჩვენ არასდროს ყოფილვართ ცეცხლის სრულ შეწყვეტასთან ისე ახლოს, როგორც ახლა. მოუწოდებთ ხალხს ყურადღებით დააკვირდნენ თუ რას ვაკეთებთ აქ და რა არის ჩვენი საბოლოო მიზანი. ეს არ არის გასართობის სატელევიზიო შოუ. ეს არის ადამიანთა შრომა, რომელიც მიმართულია ისეთი შედეგის მიღწევისაკენ, რომელსაც ყველა დაეთანხმება. მსოფლიოში არავის სურს ამ მდგომარეობის გაგრძელება. ერთადერთი რაც მიზნამდე მიგვიყვანს არის მიმდინარე მოლაპარაკებები, ტექნიკური განხილვები, რომელიც საუდის არაბეთში იმართება. პრეზიდენტთა შორის დიალოგი, მანევრები, მოლაპარაკებები და დიპლომატიური ძალისხმევა, რასაც მშვიდობისკენ მივყავართ. პარალელურად ისევ საომარი მოქმედებებია უკრაინაში. საოკუპაციო რეჟიმმა სუმის ცენტრზე სარაკეტო იერიში განახორციელა. დაშავებულია 90 ადამიანი, მათ შორის 17 ბავშვი. რაკეტა ქალაქის ცენტრში საცხოვრებელ კვარტალში ჩამოვარდა. დაზიანებულია რამდენიმე მრავალსართულიანი შენობა და სკოლა. ევაკუირებულია მოსახლეობა. ღამით რუსეთმა იერიშები მიიტანა კიევის და ზაპოროჟიეს ოლქებზე. დაზიანდა ინფრასტრუქტურა, არიან დაზარალებულებიც. ატლანტიკის მთავარი რედაქტორი აცხადებს, რომ ის შეცდომით დახურულ ჩატში დაამატეს, სადაც ამერიკის მაღალი რანგის თანამდებობის პირები იემენში ჰუსიტების წინააღმდეგ იერიშების გეგმას განიხილავდნენ. ამის შესახებ ჯეფრი გოლდბერგმა საკუთარ სტატიაში ისაუბრა. მოგვიანებით ინფორმაცია თერთ სახლში დაადასტურეს. გოლდბერგის თქმით, მან ონლაინ ჩატში მიწვევა 11 მათს მიიღო ჰუსიტების წინააღმდეგ საომარი მოქმედებების გამოცხადებამდე 4 დღით ადრე. ჩატში 18 ადამიანი იმყოფებოდა, მათ შორის იყვნენ თავდაცვის და სახელმწიფო მდივნები, ვიცე-პრეზიდენტი და ეროვნული უსაფრთხოების მრჩეველი. ისინი დეტალურად განიხილავდნენ დარტყმების დროს, სამიზნეებს და სხვა ქვეყნების მოსალოდნელ რეაქციებს, ასევე რისკებსა და შედეგებს. გოლდბერგის ინფორმაციით, სამხედრო მოქმედებების დეტალური გეგმა ჩატში გაიგზავნა ოპერაციის დაწყებამდე 2 საათით ადრე. საინფორმაციო სააგენტო ფრანც პრესის ცნობით, ეს სავარაუდოდ შტატების უახლესი სამხედრო ისტორიის განმავლობაში უსაფრთხოების ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული დარღვევაა. სამხედრო მოქმედებებს განაგრძობს ისრაელი ღაზაში. გასულ ღამეს სახალის იერიშებს 60 ადამიანი ემსხვერპლა. დაღუპულებს შორის არის ალ-ჯაზირას რეპორტიორი. საჰაერო განგაში იყო ისრაელის ტერიტორიაზე იემენიდან რაკეტა გაუშვეს. გაეროს განცხადებით, ისრაელის სასიკვდილო დარტყმების და ჰუმანიტარული დახმარების ბლოკადის გამო კონფლიქტის ზონაში მცირდება მათი პერსონალის რაოდენობა. სტამბოლის ოპოზიციონერი მერის გათავისუფლების მოთხოვნით თურქეთში დემონსტრაციები არ წყდება. დაკავებულია 1100-ზე მეტი მოქალაქე, მათ შორის 10 ჟურნალისტი. ერდოღანმა პროტესტს ძალადობის მოძრაობა უწოდა. ანკარაში ღამით პოლიციამ დემონსტრანტების წინააღმდეგ წყლის ჭავლი, რეზინის ტყვეები და ცხელმცადენი გაზი გამოიყენა. სტამბოლის მერი სავარაუდო კორუფციის და ტერორისტულ ორგანიზაციასთან თანამშრომლობის ბრალდებით დააკავეს. İstanbul merkezli bir yolsuzluk operasyonu პრეზიდენტი საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიასთან მოქალაქეებს ავტოკეფალიის აღდგენის დღეს ულოცავს. 1917 წლის 25 მარტს ქართული სამღვდელოების საგანგებო კრებაზე მიღებული გადაწყვეტილებით საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალია აღდგა. ეს გახლდათ ეროვნული თვითმყოფადობისა და ქართული სახელმწიფო სუვერენიტეტის შენარჩუნებისთვის ბრძოლის უნიშნელოვანესი ეტაპი, წერს მიხეილ ყაველაშვილი. მაშინ ეს მხოლოდ ბრძოლის დასაწყისი იყო. მსოფლიო საპატრიარქოს მიერ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის ოფიციალური აღიარება 1990 წელს. მისი უწმინდესობისა და უნეტარესის კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის უდიდესი ძალისხმევითა და ავტორიტეტით მოხერხდა, რისთვისაც გულთად მადლობას ვუხდი მას, ნათქვამია ტექსტში. განცხადებას ავრცელებს საქართველოს პრემიერ-მინისტრიც. 1917 წლის 25 მარტს აღდგა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალია. ეს უმნიშვნელოვანესი მოვლენა ჩვენი სახელმწიფოებრიობისა და სულიერი ფასეულობების აღდგენის სიმბოლოდ იქცა. ილია ჭავჭავაძის, დიმიტრი ყიფიანის, ექვთიმე თაყაიშვილისა და მრავალი სხვა მამულიშვილის ძალისხმევით ეკლესიამ დაიბრუნა თავისუფლება, რაც ერისა და ბერის ერთიანობისა და საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლის ქვაკუთხედი გახდა. აღსანიშნავია, რომ ჩვენი ავტოკეფალიის ოფიციალურად ცნობა საერთაშორისო დონეზე მხოლოდ 1990 წელს უწმინდესისა და უნეტარესის კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის უდიდესი პირადი ძალისხმევისა და ავტორიტეტის წყალობით მოხერხდა. ამგვარად საბოლოოდ აღდგა ისტორიული სამართლიანობა და ქართულმა ეკლესიამ მსოფლიო დამოუკიდებელ და თანასწორ მართლმადიდებელ ეკლესიათა შორის კუთვნილი ადგილი დაიკავა. ეს დღე კიდევ ერთხელ გვახსენებს, რომ ჩვენი სულიერი ფასეულობები, ისტორიული მემკვიდრეობა და სახელმწიფოებრივი აზროვნება ერთმანეთისგან განუყოფელია, ნათქვამია ირაკლი კობახიძის განცხადებაში. დღის სხვა სიახლეებს გაიცანით ჩვენ ვებგვერდზე rustavi2.gi